Да, рамо да видиме сакет се могу мартот, романец да се дадеба са картолош, да ма чорис чуенац го ехеба, да, но нещо кое се са вам сад, тога к неба да нам е китхоеби, ги пасухеб, че ли бе ори китхо да свит, машин, да махлад, помшин. Микрофон е бяр мушава, то тук е наргес. Мери, тук е тук е к неба да нам е китхоеби, да ми свит, им да махлад зан хширад нам дуилад пресицина, че гамо че нас арва пиребта, да махлад ам პეური კითხვა თუ გექნება დამოუწყოთ პარემ დღეს ანა ყოველ შემთხვევაში ამ უახლოესი 2-3 დღის განმავლობაში. Ну პირველ რიგში მინდა შევეხო უკანონო პატიმრების თემას, ძალიან მნიშვნელოვან კანონ პროექტს და გადაწყვეტილებას, რომელსაც პარლამენტი ამ დღეებში ჯერ კომიტეტ და შემდეგ პარლამენტი ამ დღეებში განიხილავს, როგორც ჩვენ ყველამ ვიცით, ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის დღის წესრიგში დგას, პარლამენტის დღის წესრიგში დგას. Тоа не цит албат, рома човерма чорис, сад ушао чем таа дака ушире були беври укануно пати Марија, хлад сма чорис амжема дат сами адамиани, омелц надлобах мерц амсија ше шетани, омелц натлуме були вар саболо джамши, цихи даник нема гата ви супле були да шемдек реабилитире були да цалиан мишнолования, да, киде ертхал ви меорев, тури ам кадат скотиле бас, ертхал квалазем мишнолован, кадат скотиле бат, ајам уахлуеси периодис гамолова, шелеван, телиам, периодис гамолобашниц. Аутсилват мина шевехо сакиц ајам гадацкотилебастан дакавширебит ам шчелобებს упросторат რომელიც საზოგადოებაში არის გაიზრდება თუ არა კრიმინალი და ასე შემდეგ და ჩემი შეხედულება მოგახსენოთ ამ საკითხზე ამ ადამიანების დიდი უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ის ხალხი ვინც უკანონო პატიმრებია ჩემს გამო ან თქვათ სხვა პოლიტიკური მოღვაწეების გამო არათუ თქვათ მცირედაც საერთოდაც უდანაშაულოები არიან და მათი ციხიდან გამოშვება არათუ არ გაზდის ცხადია კრიმინალს მხოლოდ და მხოლოდ გაუმჯობესებს სიტუაციას და აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული ეს გადაწყვეტილება უკანონო პატიმრების ციხიდან გათავისუფლება მხოლოდ და მხოლოდ დაამშვიდებს და დაალაგებს სიტუაციას საქართველოში და არავითარ შემთხვევაში კრიმინალს არ გაზრდის იმიტომ რომ ხშირად არის ამაზე საუბარი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში შეიძლება გვესმის რომ ნაციონალურ მოძრაობას და იმ ხალხს ვისიც გამის გამო ეს ხალხი ციხეში ზის ამ ხალხის ციხიდან გამოშვება და მათი რეაბილიტაცია არ აწყობს იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თავიდან ბოლომდე ნათელია ყველასთვის ეს მათი არამარტო პოლიტიკური არამედ უკვე სამართლებრივი და იურიდიული პასუხისგებლობის საკითხი იქნება ეს პირველი ნაწილი რაც მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა. იმის გარდა რომ თქვათ აი ამ კონკრეტული ადამიანების დღეს ციხეში სისხლავ და ის ხალხი რომლებიც უკვე ციხიდანაა გამოსულ ან საქმეები რომელიც ჩვენ სირგული ვიყო ამ საკითხებზე პრაქტიკულად ყველა საქმეზე ჩვენ მივმართეთ გენერალურ მთავარ პროკურატურას უკვე ამას ასეთი ახალი სახელით შესაბამისად და ამ საქმეებზეც მინდა გითხრათ. Პირველი შთაბეჭდილება რაც მე მინდა გაგიზიაროთ არის ის რომ პერიოდის განმავლობაში უბრალოდ ჩვენს ადვოკატებს იურისტებს ეს დოკუმენტები შეგქონდათ დილიდან საღამომდე იყო რიგი პრაქტიკულად პროკურატურაში ამ საბუთების შეტანისთვის და ალბათ კარგი იქნება რომ თქვენაც მიხვიდეთ ნახოთ თქვათ ის ატმოსფერო რომელიც იქ არის პრაქტიკულად დილიდან საღამომდე ხალხი დგას რიგში საბუთების შესატანად ამით მე ხაზი მინდა გაუსვა იმ საქმეების რაოდენობასაც ალბათ ვენისაც ციცით მაგრამ იმ ატმოსფეროსაც რაც იქ არის და თუ კრიმინალ საქართველოში რამე გაზრდის მხოლოდ ის თუ ამ საქმეებზე არ იქნება სტრაფი და სამართლიანი რეაგირება. იმიტომ ადამიანებს ეს ვითარება უკვე ყელში აქვთ ამოსული დამნაშავების დიდი უმრავლესობა კვლავაც თანამდებობაზეა და თავისუფლად დადის იქეთაქეთ და ეს ადამიანებში იწვევს ძალიან დიდ გაღიზიანებას და ეს ეხება არამარტო ვთქვათ იმ საქმეებს რომელთა ჩვენ მივმართეთ მთავარ პროკურატურას და არც იმდენად შეიძლება ამას რამდენადაც იმ ატმოსფეროს რომელიც ჩვენმა ადვოკატებმა მაგალითად ნახეს აი ამ იუსტიციის სამინისტროში თუ მთავარ პროკურატურაში ამ საბუთების შეტანის გამო იმ დუღილს იმ ატმოსფეროს იმ განწყობას რაც ხალხშია და იმ მოთმინების ზღვარამდე მისული ბევრი ადამიანი და თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ რამე კიდევ გაზრდის კიდეც კრიმინალს საქართველოში მხოლოდ და მხოლოდ ის თუ ამ საქმეებზე არ იქნება სტრაფი დროული და სამართლიანი რეაგირება. ჩვენ ყველგან კარგად ვხედავთ რომ ნაციონალური მოძრაობა თავის ხელმძღვანელობიდან დაწყებული პრეზიდენტით დაწყებული და თქვათ ბევრი შემსრულებლი დამთავრებული შეკრულია ერთმანეთთან სამწუხაროდ
ერთობლივის დანაშაულით, რაც არის თქვა მთავარი ფაქტორი მათი მოქმედების და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალბათ გაიყოს ერთმანეთისგან დამკვეთი ორგანიზატორი და შემსრულებელი იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამართლიანობა რაც შეიძლება სწრაფად აღდგეს ამ ადამიანებისთვის და მართლაც ადამიანებს არ უბიძგოთ ჩვენ ახლა ლინჩის წესი არ მინდა ვიხმარო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვით შემოქმედებისკენ რაც ნამდვილად სახიფათოა და ისი შესაძლებლობებიც ნამდვილად არის. ნამდვილად იქნება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს შეიძლება გახდეს მხოლოდ და მხოლოდ თქვათ რამენაირად კრიმინალის გაუარესების ერთადერთი საფუძველია მოახლოეს პერიოდში საქართველოში, სხვა არაფერი ნამდვილად და ყოველთვის ნამდვილად არა უკანონო პატიმრების ციხიდან გამოშვება. ჩვენ საქმეებზე კიდევ იმიტომ მინდოდა გამემახვილებინა თქვენი ყურადღება, რომ ესაა ეს საქმეები, რომელიც საბოლოო ჯამში დაწყებული ვთქვათ სამართლიანი საქართველოს რეგისტრაციით იუსტიციის სამინისტროში და დამთავრებული ვთქვათ პატაკა კაციშვილის წინააღმდეგ მოქმედებით, საბოლოო ჯამში გავყავართ ამ საქმეებს პოტენციურად ამ ყოფილი იუსტიციის მინისტრზე, ამ ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრზე, შესაბამისად ადეიშვილზე და მერაბიშვილზე, იმიტომ გამორიცხულია ნებისმიერი საქმე თავისი შინაარსით და მიმდინარეობით არ ყოფილიყო შეკვეთილი აი ამ დონეზე უფრო ქვემოთ. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი საქმეების განხილვა საბოლოო ჯამში, სწრაფად, შედარებით სწრაფად, თორემ ხო ცხადია ნებისმიერი საქმე უნდა იყოს განხილული, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს დანაშაულის შემკვეთებამდე და არამხოლოდ ორგანიზატორებამდე და შემსრულებლებამდე. იმიტომ ყველა კარგად ხედავთ და ამაზეც მინდოდა მესაუბრა დღეს, რომ დღეს საქართველოს პოლიტიკურ მოვლენებს განსაზღვრავს სააკაშვილის ტვინში არსებული იმედი უკან დაბრუნდეს ხელისუფლებაში, ეს იქნება რამოდენიმე თვეში თუ ვთქვათ წელწად ნახევარში თუ როდესაც იქნება. სამწუხაროდ ესაა მოვლენების განსაზღვრული. ცხადია, ახლა ამის ვარიანტი არ არსებობს და ცხადია სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის უკან ხელისუფლებაში მობრუნება გამორიცხულია სრულიად, მაგრამ სანამ მის და მისი უახლოესი გარემოცვის ტვინში ეს იმედი ტრიალებს, საქართველო ამ ხიფათის წინაშე მაინც დგას სამწუხაროდ და სამწუხაროდ ალბათ დღევანდელი მართველი ქართული ოცნების კოალიციის ბევრ მოქმედებასაც აი ეს დამოკლეს მახვილივი დაკიდებული ხიფათი სამწუხაროდ განსაზღვრავს. სააკაშვილს გონია, რომ ჯერ კიდევ შეინარჩუნებს თავის ხელში ტელევიზიების ნაწილს, სააკაშვილს გონია, რომ შეინარჩუნებს თავის ხელში ბიზნესების დიდ ნაწილს, რომელიც მის ხელშია, შეინარჩუნებს და ჯერ კიდევ მის ხელშია, შეინარჩუნებს სასამართლოებს თავიდან ბოლომდე, ან ყოველ შემთხვევაში მის დიდ ნაწილს, შეინარჩუნებს ადგილობრივ თვითმართველობას, ან ყოველ შემთხვევაში მის დიდ ნაწილს და შესაბამისად ექნება საშუალება უკან ხელისუფლებაში მობრუნდეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანამ ეს ხიფათი დამოკლეს მახვილივით იქნება საქართველოზე დაკიდებული, საქართველო იქნება მუდმივი ამ ხიფათის ქვეშ და აუცილებლად მიმაჩნია ისე, როგორც ალბათ დარწმუნებული ვარ თქვენც, რომ ამ დანაშაულების დამკვეთები და ორგანიზატორები აგებდნენ პასუხს საქართველოს და საზოგადოების წინაშე. აი ესაა რამოდენიმე საკითხი, რომლის გამოც მე მინდოდა თქვენს წინაშე მოკლე განცხადება გამეკეთებინა და თქვენ თუ გეკნებათ კითხვები ამ სხვა საკითხებზე გიპასუხებ დიდი სიამოვნებით. უფრო კონკრეტულად რამოდენ ორ საკითხზე შევჩერდები, მაშინ უფრო კონკრეტულად პირველი არის საკითხი, რომელიც შეეხება თქვენ გახსოვთ ალბათ ადრე პოლიტიკური პატიმარი პატაკა კაციშვილის რეაბილიტაციას. მის საქმე დაახლოებით ასეთი შინაარსის იყო, რომ ორმა პოლიციელმა ჩაუდო ნარკოტიკი და კიდევ 4 პოლიციელი იყო თრუ მოწმე, თუმცა ცხადია, რომ ესენი თავისი ინიციატივით ვერ იმოქმედებდნენ და ამიტომ არის ეს საქმე მნიშვნელოვანი. ამ პოლიციელების ნაწილი უკვე გათავისუფლებულია თავიანთ თანამდებობიდან, მაგრამ ზოგიერთი დაწინაურებულიც კია
ერთ-ერთი მათგანი უშუალო შემსრულებელი დღეს ქობულეთის პოლიციის უფროსის მოვალეობის შემსრულებელია, იმიტომ რომ ისი ხელმძღვანელებია, ეს გათავისუფლებული ახლა ეს რეალურად კი არა დაწინაურებული, მაგრამ ასე მოხდა, რომ ყველა დანარჩენი ხელმძღვანელი გათავისუფლებოდა, ეს დარჩა ერთადერთი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დღეს ქობულეთის პოლიციის უფროსის მოვალეობის შემსრულებელია და დადის იქით რაღაც საქმეებს აკეთებს და იწვევს ასე ვთქვათ უკიდურეს გაღიზიანებას ხალხში. და წარმოვიდგინოთ, ეს ქობულეთი თბილისი არა და ხოთ ეს პატარა ადგილია და ყველაფერს ხედავს და ყველაფერს უყურებს. ამის გარდა ნათელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ადამიანები უშუალო მონაწილეები მოქმედებდნენ დავალებით. ისინი ალბათ თავიანთი უშუალო ხელმძღვანელების, ქობულეთის პოლიციის უფროსის ან აჭარის პოლიციის ხელმძღვანელის დავალებით, ანუ ისინი შესაბამისად კიდე შინაგან საქმეთა მინისტრის დავალებით და ამ მხრივ არის ეს საქმე მნიშვნელოვანი ყოველ მხრივ. ნათელია, ხო თუ საბოლოო ჯამში აღმოჩნდება მაგალითად, რომ აჭარის პოლიციის ხელმძღვანელი იტყვის, რომ იცი რა, ახლა მე ამ დავალების გარეშე ვმოქმედებდი, ნუ ხო ამაზე აგებს კიდეც პასუხს და შესაძლებელია არა მარტო სასამართლოს მეშვეობით. იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ძალიან პატარა საზოგადოება იმისთვის, რომ აქ ადვილად გამოძრე მხოლოდ და მხოლოდ თქვათ პოლიტიკური პასუხისმგებლობით. გამიგეთ? მეორე საკითხი, რომელიც ესე იგი შეეხება ჩემს ძინავდეგ მოქმედებებს, დაწყებული ესე იგი თავის მას რა ქვია სამართლიანი საქართველოს რეგისტრაციით იუსტიციის სამინისტროში, რომელიც რეგისტრირებულია იუსტიციის სამინისტროში დღესაც მომუშავე თანამშრომელის მიერ, რომელიც შესაბამისი დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო მაშინ. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს მოქმედებდა თავისი ინიციატივით, თავის შეხედულებებით ჩადიოდა ამ კანონობას თუ მიიღო კონკრეტული დავალება თავის უშუალო ხელმძღვანელის იუსტიციის მაშინდელი მინისტრის ზურაბაძეიშვილის განდა. ამ საქმის დეტალურად და ზუსტად გამოძიება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მნიშვნელოვანია, შეიძლება არამდენად ჩვენთვის, იმიტომ ჩვენთვის ყველაფერი ნათელია, არამედ იმისთვის, რომ დადგინდეს საბოლოო ჯამში ვინ იყო ამ ყველაფრის აი ამ დიდი კონსპირაციის შემკვეთი და თუ გნებავთ ორგანიზატორი. ასევე ექნება მნიშვნელოვანი ყველა დო სხვა საკითხის დეტალურად განხილვა კიდევ ერთხელ ვიმეორებ დაწყებული სასამართლო გადაწყვეტილებებით და გაგრძელებული სხვადასხვა ადამიანის ამ პროცესში მონაწილეობით. იყვნენ თუ არა ისინი მართლა პოლიციის აგენტები თუ ნაციონალური მოძრაობის აგენტები თუ არა, თქვათ როგორც ეს ჩვენ გვგონია, ამ საკითხებზე პასუხების გაცემა კიდევ ერთხელ ვიმეორებ არის მნიშვნელოვანი არამდენად ჩვენთვის, იმიტომ ჩვენთვის ეს ყველაფერი ნათელია და არამდენად მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ დღეს კონკრეტულად ამ კითხებზე პასუხის გაცემა მე არაფერში არ მჭირდება, ეს ჩემს თქვათ ჩემს დღევანდელ მოქმედებებში არაფერ საჭიროებას არ წარმოადგენს. თქვათ როგორი იქნება რეგისტრირებული სამართლიანი საქართველო, რაც კონკრეტული ამოცანები დღეს ეს რიგში ნებისმიერ შემთხვევაში არ დგას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ამ კითხებზე პასუხის გაცემა. და ცხადია, ახლა ჩვენ მოვითხოვთ, რომ ამ კითხებზე პასუხი იქნას გაცემული. ის აგენტები, რომელთაც მოქმედებდა გუშინ ერთი მთავრობა, არ უნდა გახდეს სამოქმედო არეალი სხვებისთვის მომავალში. ამას ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაესვას წერტილი და მართლა რომ გითხრათ, დარწმუნებულიც ვარ და ოპტიმისტურადაც ვარ განწყობი, რომ ეს ასეც იქნება სწორედ. ნებისმიერ შემთხვევაში რატომ ვარ დღეს თქვენს წინაშე, ეს არის არა იმიტომ, რომ თქვათ ეს საქმეები უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ მივიდეს ბოლომდე, ამაში დარწმუნებული ვარ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ასეთ საქმეები ძალიან ბევრია. მე მინდოდა თქვენი მეშვეობით ყურადღება გამემახვილებინა ამ საქმეების საზოგადოებრივ მნიშვნელობაზე იმ თვალსაზრისით, რომ ერთიც მეორეც ორი საქმე, რომელიც მე თქვენ აღგიწერეთ, იყო ორგანიზებული და დაკვეთილი მინიმუმ ვანო მერაბიშვილის და ზურაბადეიშვილის მიერ და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აი ამ ეჭვებს, თუ გნებავთ, საფუძვლიან ეჭვებს გაეცეს პასუხი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს საკითხები ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. თუ სამწუხაროდ დამასაც მინდა პასუხი ამ საკითხებს მინდა ასე ვთქვათ ჩემი შეხედულება გაგაცნო, თუ ვთქვათ ხალხი, რომელიც ყველასთვის ჩვენთვის ყველასთვის კარგადაა ცნობილი, რომ არიან
დამნაშავეები ძალიან სერიოზულ დანაშაულში იქნებიან პასუხისგებაში მიცემული მხოლოდ ამ მხოლოდ რაღაც მცირე დანაშაულის გამო ეს საბოლოო ჯამში კარგ შედეგს არ მოუტანს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული და საზოგადოების შეხედულება ამაზე ის კი არ იქნება, რომ ეს ხალხი დამნაშავე არ არის, ყველას კარგად ესმის და ყველამ კარგად იგრძნო შეიძლება თავის საკუთარ ზურგზეც, არამედ კითხვით ნიშნები გაჩნდება, გვინდა თქვენ ამ საქმეების ბოლომდე მიყვანა თუ არა საბოლოო ჯამში. ეს იქნება კითხვა, რომელიც დაისმება საზოგადოების რიგითი წევრებისგან. ბატონ ზურაბ, იქიდან გამომდინარე, თქვენ სამართლებრივ პრეტენზიებს აყენებთ თქვენს ყოფილ პარტიასთან დაკავშირებით განხორციელებულ უკანონო ქმედებებში და ადანაშაულებთ კონკრეტულად ვანო მერაბიშვილს და ზურაბადეიშვილს. აქედან გამომდინარე, მინდა გითხოთ, აპირებთ თუ არა პარტიის დაბრუნების ბრძოლას და პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას? პარტიის დაბრუნებისთვის ბრძოლას ვაპირებ, ეს შეტანილი სარჩელის ერთ-ერთი ნაწილია, მაგრამ პოლიტიკურ აქტივობას უახლოეს პერიოდში ნამდვილად არ ვაპირებ. ყოველ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში ნამდვილად არა. რამოდენიმე დღის წინ ვანო მერაბიშვილი პროკურატურაში იყო დაბარებული საზღვის გადაკვეთისთვის, ანუ ყალბი პირადობის მოწმობით. და შემდეგ მოხდა მისი განთავისუფლება, ანუ პროკურატურაში როგორც მოწმის სახით დაიკითხა და ისევ გამოვიდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბილიტონი ხო არ არის ეს იგივე პროკურატურის მხრიდან და რატომ ფრთხილობენ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით? თუ არის დარღვევა, რატომ არ აკავებენ? და თუ არ არის დარღვევა, მაშინ რატომ იბარებენ და რატომ ჩდებას თვითონ მედიაში ესეთი ფაქტები, რომ იყო ყალბი პირადობის მოწმობა, რეალურად დანაშაული და საშელი არ არის? Ну, а მე прокуратурის ჭკუის სასწავლებლად არ მომსულო არა აქ, მაგრამ საბუთები რაც ნახეთ, ალბათ ნათელია, სურათები ნახეთ, ხო, იმ პასპორტის ასლები უფრო სწორად და ალბათ ეს ასეც არის, იმიტომ ასეთი პასპორტის ასლის გადაღება სხვა შემთხვევაში შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ მეორე მხრივ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიზიარებ შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ პროკურატურის დამოკიდებულებას მართალია მკითხავთ, იმიტომ რომ ვანო მერაბიშვილის გასამართლება, რომელიც აი ამ რეჟიმის შექმნის ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორია, ახლა საბოლოო ჯამში და ბევრად უფრო მნიშვნელოვან საქმეებზე უნდა აგოს პასუხი, პასუხისგებაში მიცემა მხოლოდ და მხოლოდ პასპორტის გაყალბებისთვის, რომელიც თავიდან ბოლომდე მის ხელში იყო, ხო, ახლა შეიძლება ეს ერთადერთი გაყალბებული პასპორტი ან დოკუმენტი არც არის საბოლოო ჯამში, შეიძლება არ იყოს ასე მარტივად მისაღები საზოგადოებისთვის. ამიტომაც მოგიყვანეთ ის მაგალითები, რომლებიც მოგიყვანეთ დღეს, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია თავისი ფუნქციით. ამის გარდა არის კიდე ბევრი სხვა საქმე, რომელიც დღეს აქტიურად და აქტუალურად დღეს დღის წესრიგში, რომელიც საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ მიიყვანს კარგი გამოძიების შემთხვევაში არამარტო ორგანიზატორებამდე, არამედ დამკვეთებამდე და ჩემი აზრით სწორედ ესაა მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმის მიუხედავად, რომ არავის თვის ჭკუის სწავლებას არ ვაპირებ, მიმაჩნია, რომ ეს მოქმედებები პრინციპში ალბათ სწორია და გამართლებული. ბატონო ზურაბ, ელენე გაგბერაშვილი, რადიო კომერსანტი. რეალურად საუბარი იყო, რომ თქვენ სახელს უკავშირებდნენ საქართველოს ენერგოპროჯორჯიას შემოსვლას. რეალურად ეს გვაინტერესებს, თქვენი ინტერესი იყო თუ არა ჩეხური კომპანიის შემოსვლასთან დაკავშირებით საქართველოში. და ასევე კახი გალაძის კალაკაპიტალთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, გაქვთ თუ არა ურთიერთობა ან შეხება ამ კალაკაპიტალთან, ან სამომავლოდ აპირებთ თუ არა მათთან ბიზნეს ურთიერთობის გაგრძელებას? ასევე მინდა გითხოთ კიდევ ერთი კითხვა, ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, პოლიტიკურ აქტივობას არ აპირებთ, ანუ რა მიმართულებით გაგრძელება თქვენი მოღვაწეობა ახალი ხელისუფლების პირობებში? ახალი ხელისუფლების პირობებში, ესე იგი, მე მოღვაწეობა, ვიცი ახლა ამდენად ხმამაღალი სიტყვა, მაგრამ მოქმედებ და მოქმედებ კლავაც, გავაკეთებ იმას, რასაც საჭიროდ ჩავთვლი, არავის წინაშე არ ვთვლი თავს ვალდებულად, თქვათ, ანა მითუმეტეს ანგარიშ ვალდებულად, როდესაც ვთქვი, რომ უახლოეს პერიოდში არ ვაპირებ პოლიტიკურ აქტიურობას, ამით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც არ ვაპირებ და იმიტომ მხოლოდ და მხოლოდ, და როდესაც გავაკეთებ და როდესაც რამეს დავაპირებ, ისე ვიმოქმედებ სწორედ. მე ჩემს მოქმედებებში აბსოლუტურად თავისუფალი ვარ. ახლა პირველი კითხვა,
თქვენი ენერგოპრო საქართველოში შემოყვანა და ჩემი ინტერესები. ორ ნაწილად უნდა დავყოთ, ხო? ახლა პირველი ენერგოპრო საქართველოში შემოსვლა ცხადია ჩემ სახელთან არის დაკავშირებული როგორც პრემიერ-მინისტრთან, იმდენმის ჩემი პრემიერ-მინისტრობის დროს არის შემოსული საქართველოში და შესაბამისად ჩემი გადაწყვეტილება იყო მათ შორის რომ ჯეთი გაყიდულიყო ეს ქსელები და მეორე თქვათ იმ ტენდერის შედეგად რომელიც საქართველოს ჩატარდა ენერგოპროს გაემარჯვა მეორე თქვენ ალბათ ინტერესებში გულისხმობთ ჩემ პირად ინტერესს ამ კომპანიაში ხო ალბათ თუ ვერ გავიგე კარგად ამ კითხვაზე მე მგონი პასუხი დიდი ხანია გაცემულია და თუ თქვათ მე რამე პირად ინტერესი მექნებოდა ამ კომპანიაში უკვე დიდი ხანია ვაგებდი ალბათ პასუხს ჯერ კიდევ წინა რეჟიმის პირობებში და მართლა რომ გითხრათ მიკვირს კიდეც თქვენ ამ კითხვაზე აქამდე პასუხი მიღებული თუ არ გქონდათ და თუ არ გქონდათ რატომ ან რა არის თქვათ საფუძველი არა იმდანაც კითხვის არამედ თქვენი ამ დასკვნის გაკეთების ყველას კარგად გესმით რომ ყველა ეს ლაპარაკი რომელიც თქვენი კოლეგების მიერ იყო წლების განმავლობაში ცხადია დაკვეთით ამაში ეჭვი არ მეპარება მათ შორის ამ თემაზე ენერგოპროზე და ჩემს პირად ინტერესზე ენერგოპროში პასუხი გაცემულია დიდი ხანია და მე ამაზე დღეს კი არ ვაპირებ განმარტების მოცემას პირიქით მე იმ ხალხისგან იმ თქვენი კოლეგებისგან რომლებიც წლების განმავლობაში ამ საკითხზე მსჯელობდნენ და წერდნენ აქეთ მოვითხოვ განმარტებას რომ ვთქვათ რატომ იყო ეს ასე ვინ იყო მათთვის ვინ იყო მათი ინფორმატორი ვინ მიაწოდა მათ ეს აბსოლუტურად ცრუ ინფორმაცია და დარწმუნდნენ თუ არა რომ ცხადია მე ენერგოპროში არანაირი ინტერესი არ მქონდა. ხოლო შეეხება კალა კაპიტალს მე ამ კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე და უშუალო მმართველი ვიყავი თქვათ ამ კომპანიის ну დაარსებიდან არა მაგრამ უკვე შეხში იანვრიდან დაწყოთ 2008 წლის იანვრიდან დაწყებული დაახლოებით სექტემბრამდე 2008 წლის სექტემბრამდე როდესაც მე კლავ დაუბრუნდი მაშინ პოლიტიკაში და შესაბამისად ერთდროულად ორ საქმეს ვერ გავაკეთებდი არ შეიძლებოდა იმ საქართველოში ყოველ შემთხვევაში ერთდროულად ყოფილიყავი კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე და პრაქტიკულად უშუალო მმართველი კომპანიების რომელიც კალა კაპიტალში შედიოდა და თან აქტიურ პოლიტიკაში სააკაშვილის რეჟიმის პირობებში. ხო მე არ მინდოდა ახლა იმ მომენტში კახა კალაძისთვის რომელიც მაშინ პოლიტიკით არ იყო დაკავებული და შესაბამისად აქტიური ფეხბურთელი იყო ფეხბურთს თამაშობდა ჯერ კიდევ და შესაბამისად მისი ბიზნესები საქართველოში არ მინდოდა დარტყმის ქვეშ დამეყენებინა და შესაბამისად მას მერე აი მომენტიდან ეს იყო 2008 წლის სექტემბერი კიდე ერთხელ ვიმეორებ კალა კაპიტალთან კავშირი არ მაქვს და არც ვიცი ახლა დღეს მართლა რომ გითხრათ კალა კაპიტალი უკვე რას აკეთებს ბახასთან შეხვედრები და საუბარი მქონდა მაგრამ არა საქმეზე მადონზურა, უკაცრავად თქვენ ისაუბრეთ რამდენიმე კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში, თუმცა მინდა ზოგადად მაინც კითხოთ, ახალ ხელისუფლებასთან მიმართებაში იზიარებ თუ არა მათ პოლიტიკურ ხედვებს და რატომ გამოჩნდა ზურაბ ნოღაიძელი გარკვეული პაუზის შემდეგ უკვე დღეს. შეფასება დღევანდელი მართველი კოალიციის მოკლედ შეიძლება გავაკეთო ალბათ ასე რომ მათ გააკეთეს მთავარი საქართველოს ნაწილობრივ ყოველ შემთხვევაში მოაშორეს სააკაშვილის რეჟიმი და ნაციონალური მოძრაობა თუმცა სამწუხაროდ ეს საქმე ბოლომდე მიყვანილი არ არის როგორც ხედავთ სააკაშვილსაც და ნაციონალურ მოძრაობასაც უკან დაბრუნების იმედი ჯერ კიდევ აქვთ და ეს არის საქართველოს განვითარების მთავარი შემაფერხებელი დღეს ჩემი აზრით ახლა სხვა საკითხები ზე ვთქვათ კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ დომებოდა რამე სხვა საკითხზე ან დადებითი ან უარყოფითი კომენტარის გაკეთება მას გავაკეთებდი კიდეც შესაბამისად ამის სურვილი არ მაქვს ჩემი აზრით კოალიციამ უნდა გააკეთოს ის რასაც ფიქრობს რომ უნდა გააკეთოს ისე როგორც აპირებენ რომ გააკეთონ და შესაბამისად თვითონ იქნებიან მეორე პასუხისგებელი ამაზე ყველაფერზე. ჩემი აზრით დღეს როგორც თქვი ამ თქვენს კითხვაზე გაცემის დროს დასაწყისში კოალიცია ქართული ოცნება არის საქართველოს ისტორიის დადებით მხარეს უეჭველად დღეს და მათია მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული
დარჩებიან თუ არა თითქოს ან მუდმივად საქართველოს ისტორიის დადებით მხარეს. ბატონ ზურა, მე მაინტერესებს თქვენ როგორ შეაფასებთ ახალი მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას, რამდენად ეკონომიკურ და სოციალურ პოლიტიკას, რამდენად რეალისტური იყო თავის დროზე ეს დაპირებები, რომელსაც გასცემდა ქართული ოცნება და არსებული ბიუჯეტის პირობებში რამდენად შესაძლებელი არის აი ამ დაპირებების შესრულება. ეს მათი საქმეა თავიდან ბოლომდე, თვითონ უნდა ჩამოაყალიბონ ეს გეგმა დეტალურად, თვითონ უნდა ჩამოაყალიბონ იმ გეგმის დეტალები, თქვათ, რაც თავიდან დაპირებების სახით იყო ჩამოყალიბებული და ანუ შეიძლება თვითონ აგებენ კიდეც პასუხს ამ გადაწყვეტილებებზე. მე ახლა ნამდვილად არ ვაპირებ ამ გეგმების და დაპირებების შეფასებას. ჩემი აზრით ქართულ ოცნებას ჯერ კიდევ ბევრი საქმე აქვს იმ ხრივ გასაკეთებელი, რომ რაც ვთქვი დასაწყისში, სააკაშვილის რეჟიმი ჯერ საბოლოოდ მოცილებული არ არის და ამ ხრივ ბევრად უფრო შეიძლება ითქვას ისიც, რომ სანამ დამოკლეს მახვილივით სააკაშვილის უკან დაბრუნება ქართულ ოცნებას თავისი გეგმების კონკრეტიზაციისთვის და ალბათ სწორი იქნება, რომ ჩვენ ყველა მათ წარმატება უსურვთ. და თუ კითხვა არის ბოლო შეკითხვას დაგისვათ ბატონ ზურაბ, ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში და კვირების განმავლობაში პროკურატურაში ებარებენ ყოფილ მაღალჩინოსნებს, მათ შორის იმ პირებს, რომლებიც დაკითხვაზე იყვნენ გამოძახებული, ის პირები, რომლებიც უკვე აღარ იყვნენ სააკაშვილის მთავრობაშიც. მე მაინტერესებს, გამორიცხავთ, რომ გამოძიება თქვენი საქმიანობითაც დაინტერესდეს მაშინ, როდესაც მზადდებოდეთ პრემიერ მინისტრი ან ფინანსთა მინისტრი? თუ რამე მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, რომელზეც საზოგადოებას პასუხის ჩემთან გადამი გამარტება ამ პასუხი სჭირდება ცხადია მზადო არ ამ პასუხის გასაცემად. მე ბისმიერ შემთხვევაში საკითხები ალბათ რომელიც საინტერესოა საზოგადოებისთვის რამოდენიმე ნაწილად იყოფა. ყველა საკითხი პროკურატურაში ვერ განიხილება, არის თქვათ იგივე ეკონომიკურ პოლიტიკასთან ან თქვათ სხვა გადაწყვეტილებებთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც შეიძლება სხვა ფორმატშიც იქნას განხილული. ჩემი აზრით აი რაც ალბათ საჭირო იქნება ნამდვილად, ეს უკვე შეიძლება რჩევის სახითაც, ახლა შეიძლება არა საგამოძიებო კომისიებით თქვა პარლამენტში, იმიტომ რომ კიდე თუ ვიმეორებთ, უბრალოდ კიდე თუ კი არ ვიმეორებ, მაგრამ ვამბობ, რომ თქვენც კარგად იცით საგამოძიებო კომისიის შექმნის წესი ისეთია, რომ აუცილებლად უმცირესობის წარმომადგენელი უნდა იყოს მის თავმჯდომარე, მაგრამ შესაძლებელია დარგობრივი ან სხვა კომიტეტების მეშვეობით განხილული იქნას ბევრი საკითხი, რომელზეც თქვათ ეკონომიკაში, ენერგეტიკაში, სოციალურ პოლიტიკაში თუნდაც იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს ახალი ეკონომიკური პოლიტიკა მაგალითად და თქვათ შეფასდეს რამდენად სწორი იყო ძველი, მათ შორის ეს იქნებოდა ალბათ ერთ-ერთი ის ფორმატი, სადაც ამ საკითხების განხილვა იქნებოდა შესაძლებელი. ახლა იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა საკითხი პროკურატურაში ვერ იქნება ახლა განხილული. ცხადია და იმის გათვალისწინებით, რაც მოგიყევით დასაწყისში, დღეში შედის უკვე შეტანილი ალბათ სადღაც 10000-მდე საქმე. მე არც კი ვიცი ეს ხალხი ამ საკითხების განხილვას როდის მოასწრებენ, მით უმეტეს ზიმპირობებში, როდესაც მაგალითად აი დღეს, როდესაც ჩვენს ადვოკატს შეკონდა საქმე, ერთ-ერთი საქმე ახლა არ ვიცი რომელი რაიონია, თქო რა საქმეა კონკრეტულად, იყო გადაცემული უშუალოდ იმ პროკურორს, რომელმაც მანამდე ეს საკითხი არასდროს განიხილა. ნუ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ახლა ადვილად ამ ხალხის შეცვლა ასე ადვილად და სწრაფად ვერ მოხერხდება. ამიტომ საკითხები ბევრია, საქმეები ბევრია, თემები ბევრია, ყველაფრის ერთდროულად განხილვა ვერ მოხერხდება და ამისთვის საჭირო ალბათ სხვადასხვა ფორმატები. გადლობთ.